ხო და არ არსებობს, აი ის ხო არის რომ რაღაც სახეობა რო გადაშენდეს, რაღაც ერთადერთი არის ალბათ ეგეთი ფუტკარი, რომელიც რო გაქრეს, ანუ დავიბრიდებ. დანარჩენი არ მგონია რომ რაღაცა რო გადაშენდეს, დედამიწას დაეხიო. მგონია რომ ყველაფერი ჩანაცვლება რა გადაშენდება, რავი ახლა. აი ხო, არის ფუტკარი მგონია ერთი ეგეთი, რომელშიც ჩანაცვლება ვერ მოხდება რა. დანარჩენი ალტერნატივას ყოველთვის იპოვის ის მტაცებელის და მსხვერპლის რა. ფუტკარი რატო გონია? ახლა ის არის, რა ქვია? დამტვერვის ამბავში. დამტვერვას მარტო ფუტკრები ხო არ აკეთებენ? აი ეგენი აკეთებენ ყველაზე დიდს. ხო, მაგრამ სხვა მწერებიც აკეთებენ. მწერები? მწერები არა, ხეები აკეთებენ თავისთავად რო ესე რომ შრიალებენ. ახლა ფუტკარი ანუ ვიცი ბუნების გენიალურობა, რომ ანუ დედამიწისთვის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ხო, მაგრამ ბუნების გენიალურობა იმაში მდგომარეობს, რომ პოულობს ადაპტაციას? ხო, რაღაცა რო გამოთავისუფლდება ადგილი, რაღაცა ცხოველი იკავებს მაგას. ხო რა, რამდენი გადაშენდა გეხვეწები? რამდენი უკან გაპასტეთ. რაო? უკან გაპასტეთო ვიღაცა. ვახ. ფუტკრის ალტერნატივას არსებობს. ხო და რა არსებობს? აი ფუტკრის ალტერნატივა მაინტერესებს. ბზიკი შეჩემ. ბზიკი. ბზიკი არ არის ეგეთი. დაიწყებს მერე კარგად აქვს. ის დენდგილი არ არის ეგ? დენთი. არ გადააქვს ერთი ყვავილიდან მეორეზე ფუტკარს. ჭიანჭველასაც არ გადააქვს ერთი იმიდან მეორეზე, მერვეზე. თაფლის გარეშე თუ არ შეგიძლია ტბი და. თაფლი არა, კაცო, ერთი იმიდან ყვავილიდან მეორეზე არ გადააქვს. რა ქვია მაგას? რა ქვია წოდება? ნექტარი, კი არა, ხო, რა. დენდგილი რა ქვია თუ რა ვიცი ახლა რა ქვია, ქართულად რა ქვია. ერთზე რო ჯდება და მეორეზე რომ მიაქვს, რომ მტვერავს რა. კაროჩე ეგ ხო, მაგრამ რაღაცა აქვს, არ ვიცი. რაღაცა ჩაანაცვლებს მაგას რა. ნახე. ფუტკარი არის გვინდა გამოვშვა. ფუტკარი რაც აკეთებს, ეგ ვის აწყობს? თაფლის ვაფშე, ეს ვაფშე. ყვავილს ხო? ხო. ყვავილი მოიფიქრებს. ყვავილი როგორ ყვავილი ხო ფუტკარს აყლევებს ჩემ. თავისკენ ეძახის, მოდი აქ, მოდი აქო და ის ორივე თავის საქმეს აკეთებს. ხო, ანუ ურთიერთ ისეთ თანამშრომლობა აქვს, სასარგებლო. როგორც ეგ ადამიანს და ძროხას სიტყვაზე. ანუ თუ არ მოკლავ ძროხას, ოღონდ მაგას თუ იგონებს. და მანდაც რო გაქრეს ფუტკარი, ყვავილი რაღაცით ჩაანაცვლებს, მოახერხებს, რომ ადაპტაციას მოახერხებს და რაღაცით ჩაანაცვლებს ფუტკარს. აი რაღაცას ფუტკარი აკეთებს, ყვავილი რაღაცნაირად გააკეთებს მაგას. შეიძლება. შეიძლება, ბაზარი არა. ხო, შეიძლება თვითონ მიჩალიჩოს რაღაცა, შეიძლება სხვა მწერს უფიქროს იპოვოს. ხო რა. აი ხოჭო რო ავსტრალიაში ჩემ ხელა რქა რო აქვს წინ, ეგ რო გაქრეს ვის ეწყინება. არა, ფუტკარი ყველა ქვეყანაში ხო იქნება. ყვავილი რო ფუტკარს აყლევებს, ეგეთი ბიოლოგია ვერ არსებაო. ყველა ქვეყანაში. ხო ეგ ყვავილი ხო იმენ აყლევებს რეალურად ფუტკარს რა. აღლევებს. აცოცხლებს. ეს მოდი დებილი ვით და წამალშიკები არიან ისე. ხო რა. შენ შენ ანუ ფუტკარი მოდის რომ ნექტარი აიღოს და ამასობაში ის თესლი აყრის რაღაცებს და ეს რომ იფრინავს მერე ამ ყვავილის თესლებს ყრის და რომ მე სხვა ყვავილები ამოდიან და მერე ეს არა რო ჯდება უკვე იქ. ხო რა ნუ აყრის მე მოგაწვული უფრო ლამაზად შეგეძლო მაგ ყველაფრის აღწერა. იქ არის რა. რა ქვია, ხდება უკვე იქ. ხო რა, გადადის სხვასთან მერე. ანუ ფუტკარი არ თანახმა არაა მაგაზე რა. კი ბატონო. ფუტკარმა არ იცის და ჩუმად ტყნავენ შეჩემო. ნიკა. ხო ეგრეა. ფუტკარს? რო? ჩუმად ტყნავენ რა, ოპატიურებენ ტიპს შეჩემო. ყვავილი. აა, ანუ მიდის და თავის იმას აყრის რა, რა ქვია, გასამრავლებელ იმებს და ეს მოფრინავს მერე და ეს შევალე ხო მართლა. იმას შვება. ხო, ნუ კაი, მეგობრებო, თავს. სტრიმთანაც ბოდიში წავედი მე. ფუტკარი ყვავილების ბოზი არის ფუტკარი? ნახევარია. ის მაზეკის ზექ. მართალი კომენტარი იყო ტატო რას იძახე, მაგას მილიონობით წელი დაჭირდება. კი ბატონო. აბა. აბა. ეგრეა, მილიონობით წელი დაჭირდება. ეგ ნიშნავს რომ ჩვენ დაგვენძრევა ადამიანებს, მაგრამ მერე რა? მე მგონია რომ ყვავილები მოძალადეები არიან. მერე რა, არა უშავს თუ ადამიანებს დაგვენძრევა. ეგეც ადრე თუ გვიან უნდა მოხდეს ალბათ. არც ეგეთი მნიშვნელოვნები ვართ ჩემი აზრით..